წლიანი ლოდინის შემდეგ 400-მდე დაზარალებული ოჯახი ბინებს მიიღებს. თბილისის მერიამ და დეველოპერულმა კომპანია M კვადრატმა ხუთთვიანი მოლაპარაკებების შედეგად შეთანხმებას მიაღწიეს. მხარეების შეთანხმების დეტალებზე არ საუბრობენ, თუმცა მთლიანობაში პროექტის ღირებულება ჯამში 30 მილიონი ამერიკული დოლარია. ეს პრობლემა წლების განმავლობაში არსებობდა და ჩვენ, როდესაც დავიწყეთ მუშაობა მერიაში ოფიციალურად მოგვეც ამის შესაძლებლობა, პირობა მივეცით მოსახლეობას, რომ არსებობს ქალაქში ისეთი ობიექტები, რომლებიც არის დაუსრულებელი, დაუმთავრებელი, უამრავი ოჯახი, უამრავი ადამიანი არის დაზარალებული ამ სამშენებლო კომპანიების მხრიდან და ჩვენ განაცხადეთ, რომ მაქსიმალური მხარდაჭერა და თანადგომა ექნებოდა ამ ოჯახებს. რაც შეეხება მშენებლობის დაწყების ვადებს, M კვადრატის საქმეს კორექტირებული პროექტების შეთანხმებისა და შესაბამისი სამშენებლო ნებართვების აღებისთანავე შეუდგება. დასრულებით კი ოლიმპიური ვარსკვლავი მშენებლობის დაწყებიდან 3 წელში ჩაბარდება. ჩვენ ამ პერიოდში შევისწავლეთ არსებული მშენებარე ობიექტი, შევისწავლეთ ობიექტის მდგომარეობა, შემდეგ ქალაქ თბილისის მერიასთან ერთად დავიწყეთ პროექტის დასრულება, პროექტირების დასრულება კორექტირების ფარგლებში. ახლა ეს სამუშაო პროცესი მიმდინარეობს და ვფიქრობთ, რომ დასრულების შემდეგ, პროექტის დასრულების შეთანხმების შემდეგ ჩვენ დავიწყებთ სამშენებლო სამუშაოები. პროექტი კი, რომელიც M კვადრატმა გადაიბარა, მობინადრეებს სახეცვლილი ჩაბარდება. ოლიმპიური ვარსკვლავის წარმომადგენელი ამბობს, რომ ესაა მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ეკონომიკურად დანგრეული პროექტი კარგ საინვესტიციო შეთავაზებად იქცეს. ეს არის ობიექტი, რომელიც აკმაყოფილებს ყველა ამხანაგობის წევრის იმ კონდიციაში ჩაბარებას, რომელზეც ხელშეკრულება აქვს მათ გაფორმებული და ის ტოვებს სოლიდურ მოგებას ასევე ინვესტორისთვისაც. ჩვენ ასეთი პროექტის შექმნა შევძელით. ეს არის საოცარი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება დაქცეული და დანგრეული ეკონომიკური პროექტის ობიექტის გადაკეთება და შექმნა ხელახლა ერთ-ერთ საინვესტიციო, კარგ საინვესტიციო შეთავაზებად. პროექტი შეიცვალა, გალამაზდა, ძალიან ლამაზია და ჩვენ ალბათ ძალიან მარო გვექნება პროექტის პრეზენტაცია და თქვენ ნახავთ, რომ თბილისში ეს იქნება ერთ-ერთი ვიზუალურად ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი პროექტი და შეიძლება ქალაქის სახეც გახდეს. ძალიან დიდი წვალება, ძალიან დიდი იმედგაცრუებები ქონდა, ხან ერთი ინვესტორი, ხან მეორე, მაგრამ აი იმედია, რომ ეს არის უკვე ის წერტილი, სადაც დამთავრდება ჩვენი დაზარალებულობა და ჩვენი წვალება. კომპანია კი, რომლისგანაც M კვადრატმა პროექტი გადაიბარა, დაუსრულებელი მშენებლობისთვის ჯერ კიდევ 2012 წელს დაჯარიმდა 27 მილიონი ლარით. ოლიმპიურ ვარსკვლავში მიიჩნევენ, რომ ჯარიმა, რომელიც მოგვიანებით 37 მილიონამდე გაიზარდა, პოლიტიკური იყო და უკავშირდებოდა კომპანიის ერთ-ერთ დამფუძნებელს, ზურაბ ზვიადაურს, რომელიც ქართული ოცნების სახელით იყრიდა კენჭს 2012 წელს. აღნიშნული ჯარიმა კომპანიას უკვე ჩამოეწერა. ჩვენ ძალიან ბევრი ვიწვალეთ, იმდენად რამდენადაც ვიყავით 37 მილიონი პოლიტიკური ჯარიმის ქვეშ. ჩვენ ძალიან დიდი ხანი, ძალიან ბევრი შრომა გავწიეთ მერიის ვიცემერებთან ერთად, მერიის დაზარალებული მშენებლობის კომისიასთან ერთად და მოიყვანეთ იმ კონდიციაში, რომლითაც ის საინტერესო იქნებოდა ინვესტორისთვის. ეს უკვე მეორე შეჩერებული პროექტია, რომელსაც თბილისის მერიასთან თანამშრომლობით M კვადრატი ახორციელებს. გასულ წელს დეველოპერულმა კომპანიამ სვეტის გაჩერებული მშენებლობების ნაწილის აშენების ვალდებულება აიღო. დღეს თბილისის მერმა ცენტრპოინტი დაზარალებულებზეც ისაუბრა და თქვა, რომ დედაქალაქის მუნიციპალიტეტს სიახლეები ამ მიმართულებითაც მალე ექნება.